ჭიათურის შემდეგ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარემ დავით ვაქრაძემ და პარტიის საარჩევნო შტაბის უფროსმა ნიკამ ელიამ წარადგინეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გამარჯვებისთვის საჩხერაში ზურაბ ცერცვაძე იბრძოლებს. 2012-ის არჩევნებამდე ივანიშვილმა განაცხადა, რომ მთელ ქვეყანაში იქნება ისეთივე ცხოვრების დონე, როგორიც არის საჩხერეში და კერძოდ მაშინ ამბობდა ჭორვილაში. 2016 წელს ჩვენ დავინახეთ, რომ ეს ადამიანი მართლაც გულახდილი ყოფილა ამ თვალსაზრისით. დონე არათუ გააუმჯობესა ჭორვილაში და საჩხერეში, მართლაც ეხმარებოდა ივანიშვილი საზოგადოებრივი ჯგუფებს, მთელ რიგ ასე ვთქვათ პენსიონერებს, დანამატებს აძლევდა педагогებს და 2012-ში გამოიმორჯა თუ არა ყველაფერი შეუჩერა. ანუ პირიქით შეასრულა ის დაპირებოდა. მე ფიქრობ, ეს ყველაფერი და ეტყობა რამდენი ხალხია დღეს გამოსული, საჩხერებმა დაინახეს, ჭიათურებმაც დაინახეს, ჭორვილებმაც დაინახეს და 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებზე, რა თქმა უნდა, ესენი გააკეთებენ სწორ არჩევანს. კანდიდატად წარდგენის შემდეგ ზურაბ ცერცვაძემ პარტიის ლიდერებთან ერთად ამომრჩევლებს მიმართა და გამარჯვების შემთხვევაში მის მუნიციპალიტეტში არსებული პრიორიტეტული საკითხების მოგვარების გზებზე ისაუბრა. ის აქტივობები, რაც მე მქონდა რაიონში, არ შემიწყვეტია და ეს მაძლევს იმის სტიმულს, რომ ხელახალ წრეზე წავიდეთ და საჩხერებს დავანახოთ, რომ ჩვენთვის მთავარია, რომ ვიყოთ ქვეყნის ერთგულები, ვიყოთ ამ რაიონის პატრიოტები და მათთან ერთად გავაგრძელოთ საქმის კეთება, მათთან ერთად გავაგრძელოთ ქვეყნის წინსვლა, ერთად შევცვალოთ ხელისუფლება და 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საჩხერებმა ღირსეული მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის აღმშენებლობაში და ქვეყნის უძრაობის დამთავრებაში. პარტიის ლიდერებმა საზოგადოებას ასევე ნაციონალური მოძრაობის ახალი სახე სოფიო სიუკაევა წარუდგინეს, რომელიც ოსეთის ეგრეთ წოდებული საზღვისპირა სოფლებში მცხოვრები მოსახლეობის პრობლემებს კარგად იცნობს. მას შემდეგ, რაც საჩხერიდან პერევის მიმართულებით ოკუპანტი ქვეყნის ჯარი დგას, აქაურების ცხოვრება მნიშვნელოვნად გაუარესდა. ნაციონალური მოძრაობის მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი დასაქმებული ადამიანი იყოს, რაც შეიძლება მეტი საქმე გაკეთდეს, გაიზარდოს პენსია. დიდი მოლოდინი იყო აქაც საჩხერეში და მთელ საქართველოში, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ეს ყველაფერი შეიცვლებოდა. მაგრამ სამწუხაროდ არც საქართველოში და არც საჩხერეში ეს მოლოდინები ისე არ გამართლდა, როგორც თავის დროზე 4 წლის წინ აქ ელოდნენ. ამიტომ ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ვართ გუნდი, რომელსაც გვაქვს გზალა, გამოცდილება, ცოდნა შევცვალოთ ქვეყანაში სიტუაცია, ეკონომიკაში, დასაქმებაში. შეხვედრა საჩხერის 9 აპრილის მემორიალის მიმდებარე დაარსებულ სკვერში გაიმართა. ყველაფერი იცის რაიონის საჯირგორო საკითხები და თუ გავა ეს და მოხდება დეპუტატად, აუცილებლად მიიტანს ჩვენი რაიონის გაჯვირებას. ყველა ოჯახი იცის, ყველა სოფელი იცის, დავლილი აქვს ფეხი-ფეხად და დეპუტატობით გახდომის შემთხვევაშიც იგივეს გააკეთებს. თორემ აქ ვინც ვიყავით დღეს, საჩხერე იცით რთული რაიონია და როგორი რაიონია, როგორი საქართველოს მოგება, მაგრამ ყველაფერს ვეცდებით, რომ ხარი დაუჭიროთ და გავიყვანოთ ეს კაცი. საარჩევნო კამპანია 8 ივნის დაიწყო. ამ დრომდე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები მხოლოდ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დაასახელა.